زي موبيليزاتيا موجاخي سولة بس تانا بارتي هلا بس تانا موازره بس ختبا ارتي ايديز غارشيما رو روغور مسا كاشولي اوز تسودات تا ميسي تسودات قطنا غامو يقنون اتشوليس بياريس مشوه بيت اني ساتوسروم سازوغا دوئبا تايراز موزدا تشاتارون اكسيه ام اكسيه بسودنا موقوي ساوتسي لبلا تريولوسيوري بروسيس بيس غامو تاريبا خيلسوپل بيشتلا და მთავარი აზრი და მთავარი ამოცანა რასაკვირველია კლავ იგივე რჩება რომ ჩაერთოს იმ პროპაგანდისტულ საქმიანობაში და იმ აქტიურობაში რასაც უკრაინის ზოგიერთი ხელისუფალი მოუწოდებს ამ პიარ კომპანიას რასაც უკრაინა აწარმოებს დაემატა მაკფოლის განცხადება და სტატია არაერთი განცხადება და კონკრეტული ქმედებები ეს მთლიანად არის ერთი სცენარი რაც შეეხება მუქარას რომელიც ჩვენ გავიგონოთ ეს ჩვეულებრივი ამბავია უბრალოდ განსხვავება ის არის რომ დღეს ხელთ არ აქვთ მექანიზმები რომელს მუქარა ასრულონ და აქედან გამომდინარე მხოლოდ განცხადებების იმედად რჩებია თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ გეგმა იგივე რჩება არ შეცვლილა განვითარდეს ისეთი პროცესები, რომელიც დესტაბილიზაციას შეუწყობს ხელს. მათ შორის არის განცხადება, რომელიც გააკეთა გეული ალასანიამ, თუმცა სერიოზულობა აქტია. მის ყველა განცხადებას შეიძლება გაუგოთ როგორც ოჯახის წევრს, როგორც დედას, რასაკვირველია, მაგრამ მიმართულება, რომელიც მან აარჩია, არ არის საუკეთესო ინტერესებისათვის, პატემრის საუკეთესო ინტერესებისათვის. იგი უნდა ურჩევდეს იმას, რომ დაექვემდებაროს კორნალობას, რომელსაც ურჩევენ. თავი დაანებოს თვით დაზიანებას. გატარდება 2024-ში არჩევნები და საზოგადოება გამოხატავს თავის პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რამდენად მართალია გიული ალასანია თუ ნებისმიერი სხვა, ვინც ასეთ საქმიანობას დღეს ეწევა საქართველოში. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საერთოდ დაც მოძრაობას, ნებისმიერ რადიკალურ ოპოზიციას წოდებულ პოლიტიკურ დაჯგუფებას უკვე ძალიან რთულად თუ ეწოდება ისეთი სუბიექტი, რომელიც ცდილობს არჩევნებში გაიმარჯოს. ეს რეალურად შეთქმულთა რაღაც ბანაკს დაემსგავსა, რომელსაც აქ ერთი კონკრეტული ამოცანა, ეს არის დესტაბილიზაციის მოხდენა საქართველოში და ისეთი რყევის გამოწვევა, რომელიც მათი აზრით გამოიწვევს მთავრობის ცვლილებას. აბას შორეული მიზნებიც გააჩნია რასაკვირველია, მაგრამ აი ეს მოკლე მანძილის გეგმა სწორედ ასეთია. განცხადებები, რომელიც კეთდება თავისი შინაარსით, მეტყველებს იმაზე, რომ ინტელექტუალური რესურსისაგან არის დაცლილი ეს გაერთიანებები, რომ იმჟელონ ისეთ საკითხებზე, რომელიც საჭირო თემებით არის გაჯერებული, უსაფრთხოების თემებზე, სოციალურ თემებზე, ნებისმიერ სხვა თემაზე, რომელიც ეხება ეკონომიკას, ნებისმიერ თემას, რომელშიც შეიძლება თავი გამოიჩინონ, რომლითაც დაარწმუნებენ საზოგადოებას, რომ ხმა სწორედ მათ უნდა მისცენ. და თუ ამისათვის სააკაშვილის მხარდასაჭერი აქციების გამართვა საჭირო, ამ აქციებშიც მონაწილეობა მიიღო. ასეთი რესურსი როცა არ გააჩნიათ, რასაკვირველია დესტრუქციაზე საუბარი არის ყველაზე ადვილი. ვიომოთ იმისათვის, რათა ხელისუფლება შეიცვალოს. ხელისუფლება შეიცვალოს იმისათვის, რათა გავყვეთ იმ გეგმას, რომელიც შემუშავებულია, მათ შორის მეორე ფრონტის გახსნის საკითხებთან დაკავშირებით. Thank you.
خو ایتی کرد، حالا یه طولی است. تو تاسات راسته کاول کویل کننده ببزه پاسخیز گذشتم. آمیش شاید آن راسته چه کت خبزه پاسخیز گذشتم. راسته که تبش خوابه ایشولی راست در بودن یه میسی گیگما راهی میسی میزانی. که دوباره خیلی میاد خوابه ایشولی داره بر تو خوابه ایشولی ماستن داپری سپری بولی سخوا. نات مزرعه بیست آروم مندگی نبود. چه خودستیلو می‌رود. ساتاروشی مایکسیم نمپارتی است. چه آنات شون؟ سعی کشیدی. آریان خردم چهاری لبی ارثی سنتریس می‌ره. ارثی سنتری باید سعی کشیدی از گارشمو تریلپس. آری ارثی بخاری نمی‌رسه. خاص چیست؟ که زر کشیدی تا وس پیانسوری رسورس می‌ده. ای کویا وانو می‌ره بیشیدی. اسیاخله سنت آرمان. تک ایده ورد خیلونا گاوی میورو، ترایم، جگوب، ساران ایری، رسورسی ارگاچ نیارو، مکتسی پروگراما، مکتسی خوالیندنی دقیقه شستاوازوز ساکرتولوز دا ارتی دا ایگیوه میورده با. لگورمه موقتی نو خالخیس راگاچ موبیلیزه با، امیساتویس راتا میتینگه بزه گاموی گورو. نامی سیکید، خواب ایشویلیس، از رونه با، ارچونده با، برمیدیس امی سیکید. دا آماده می‌دی شجبری وینو پرو می‌دی چندیس گام کته بله وینو پرو روکیو گانس خدمت بیس گام کته بله خوابه ایشولی ملیا تو ایس مسامه کاندیداتی روملیس قارصت خشیرت ویرخسنه بن ای ساری ریالو باد ام ریالو باشی ویانو میره بیشولی تو گام چتا گسکوری لیس گارا پری آمیشی گسکوری ریاره و برای ات شش سپاس بلات ایسرم راگا سپارتی ولی گوگوندی شیگنی تراغت سا سریوزولی پروسسی میدیس وانو میرا بشویدیس پیگوریز گامو چینا رسکورالی آرگامو دگه بدا آماس نامدیلات ویرگانا پیرو ببس سریوزولو با سام پروسسیس باگرام آریس ارتی تیما اسینی آرز پرسی چلیان آرز زنساری چلیان اما تمیاچ نیاترو ای سادیستوری مرتولو بار آرز آرسه روب دا ایسی خو سوره Եսարի մատի ամոցանը, դա մի ալթի քրոպրծ արմատեմուլած չի ասրուլ է բեն ամամոցանը, սես մոդմևի գինեմա, մոդմևի դաձաբուլովիս շեքնիս մծտելովա, հասեքորել է սազուգադո է բասաց մոբեզրևուլիար خردم چریه بس آرچون نبیدروس تا گلبهات گیرشیس. آمیرا بیشتر از این است که تن دکاشلابی. یه. دوباره یک فاوت خالی است که تن دکاشلابی. آن خانم دیگر آمیرا بیشتری وارد بود که میشه بودن. هنام خانم بازار اون را داره که خاتون توی سرگرم است که دوباره دا. زود داده این استدنت رو باشی آشکار است. استرس هم بیشتره. نو میره بیشتر راسته که میره بیشتر از اینترنت سرچیز سازگار دو بیست نه چه گاموچ تیس اگر پوزیسیا گامو خاتوس هم استان دکارشی ره بیت خازی گاوسوا سیماس رو میسمی مرتی زولولی که دوار سلوب سازگار دو باشی توم سعی گاوس نمیسام از خاستوار گاوس وابسته اگر تار سلوب ام تمازه ساوباری میشتی سراسر که نمونگه بیانی آرایی میتونم دست تو گذاشت کوی تارو پلیتیکو راسپارزه راحت پوزیسیا دایکا اوضه کنکرتول پلیتیکو چگوبس دایخ ماروس تاوسی ایا محله اینتلیکتیوالوری رسورس بیت آلمشی راست کردیم. خواهد پاکت دان اگر شیره بید گوشی داد سویل پاره که تاره رسیس پرما هتی سادمیانه بی اوندا اورتی ارتوب نه نرتمنه تان راست کردیم مگر من سامسون خاروا ساو بدروا ساکرتولوستیس مسی استوریستیس رو آریان آدمیانه بی چون شوریس خورم من دادیان رابله مات داتیسیس ایستی سیزوری ساکوتاری تAVES میماد داسیس استی کی ایستی مقالی تبیا چونیس رام ماتویس طولیات خوره بیس کارگزلی با چه ولبری و رژیمش مگر امون دعوای خود است رام آدی ساخالی تAVO با شویل بیست تAVO با شویلی شویل بیست تAVO با در اساس برولیا چون مغیزارس ارتد خوب نه کاماتیس پر بی
განსაკუთრებით უნდა რადიკალურად განსხვავდებოდეს იმისაგან, რაც შემოგთავაზა სააკაშვილმა, მერაბიშვილმა და სხვებმა, სხვა სადისტებმა, რომლებიც იყვნენ გაერთიანებული აი ამ წამების, მოკდინების და ადამიანის შეურაცხყოფის სტრატეგიაში. Сул სხვა საქართველოს უნდა დავინახოთ ხვალ, სადაც ადგილი არ უნდა კონდეს არც იმ ავადსახსენებელ პერიოდს, მაგრამ ამასთანავე ადგილი არ უნდა კონდეს ფიზიკურ ანგარიშთორებას გარკვეული მიზეზების გამო, თუნდაც ეს მიზეზები ისეთი იყოს, როგორიც სააკაშვილმა მისცა მთელ ქართულ საზოგადოებას. ბიჭებიც ითხოვეთ, ანუ პირველად ვნახე, რომ ო, კი ბატონო. კი ბატონო. დიდი ხანი. ქვეყნის დაზიანება ზოგადად ეს არის გეგმა. გასაკვირველია და სააკაშვილის ჯანმრთელობის თემა არის ფაქტორი, რითიც ეს გეგმა უნდა შესრულდეს. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წამყვანი ფაქტორია, მაგრამ არ შეიძლება ჩვენ გარკვეული შეფასებები ვაკეთოთ სააკაშვილთან დაკავშირებით, რომელიც აშკარად დამნაშავეა და ბევრი სხვა დანაშაულიც აქვს ჩადენილი გაცილებით უფრო მძიმე. ეს ჩემი აზრია. და განსხვავება მოახდინოთ მისი მდგომარეობის და სხვა პარტიმრების მდგომარეობისაგან. დაუშვათ პრეცედენტი, როცა პოლიტიკურ ჭრილში შეიძლება იყოს განხილული სამართლის ან სამართლიანობის ან კონკრეტულად იურიდიული სამართლის დარღვევის პრეცედენტი. ასეთი არ უნდა მოხდეს, დამეწმუნოთ, რომ სახელმწიფო გაცილებით უფრო ძლიერ დარტყმას და ზიანს მიიღებს, თუკი პრეცედენტი დაშვებული იქნება, რომ გარკვეული პოლიტიკური მოსაზრებით, გარკვეულ პოლიტიკურ თემაზე იქნება მიღებული გადაწყვეტილება და არ იქნება გათვალისწინებული კონკრეტული შემადგენლობა იმ დანაშაულისა, რომელიც აი ამ პიროვნებამ ჩაიდინა. ასე რომ ფიქრობ, რომ სასწორზე ეს ორი ვარიანტი გვაქვს, მაგრამ ამასთანავე არსებობს სასამართლო, რომელსაც აქვს თავის პოზიცია ამასთან დაკავშირებით და არსებობს პოლიტიკური მართველობა, რომელიც ამ პოზიციაზე გავლენას ვერანაირად ვერ იქონიებს. და თუკი შესაძლებლობა გაჩნდება ქვეყანაში, რომ პოლიტიკურმა კონექტურამ დაძლიოს, თქვათ, სამართლებრივი სისტემა ან გადაძალოს, მე ვფიქრობ, გაცილებით უფრო ტრაგიკულ შედეგებს მივიღებთ ქვეყანაში, ვიდრე თქვენ საუბრობთ. რაც შეეხება სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას, უკვე თითქმის 500 დღეა არის ლაპარაკი იმაზე, რომ სააკაშვილის ჯანმრთელობა უკიდურესად მძიმეა. არის ლაპარაკი იმაზე, რომ იგი ხვალზეგ გარდაიცვლება, რომ მას უკვე ცხედარის სუნი ასდის, რომ ამ ფერი შეიცვალა, რომ იგი გონებას კარგავს. მაქვს საფუძველი გამომდინარე მთელი რიგი ასპექტებიდან, მე პირადად საფუძველი, რომ ვიფიქრო და ვილაპარაკო იმაზე, რომ ეს არის ელემენტარული სიმულაცია, მით უმეტეს იგი უარს აცხადებს ყოველგვარი ანალიზის გაკეთებაზე. ხოლო რაც შეეხება მოწავლის თემას, რომელზეც მისი ადვოკატი, მისი გარემოცვა თუ თვითონ იგი საუბრობს, ეს არის აშკარა თაღლითობა, რომელსაც საზღვარი არ აქვს, როდესაც ამ თემას ხელს კიდებს კარგად ანაზღაურებული პროპაგანდისტული ჯგუფი. საზღვარი არ აქვს გულისხმობ იმას, რომ საერთაშორისო
دونزس اوريدا اس ممارتولبا غاتاريلي دا وكو تاغليتوبا سونا دايماتو سيتوا საერთაშორისო თაღლითობა. ხო, ნუ და გარკვეული ავადმყოფობა, გარკვეული ჯანმრთელობის პრობლემები, რომელიც ძირითადად ჩემი აზრით და როგორც ჯანდაცვის სისტემის წარმომადგენლები ამბობენ, გამოწვეულია თვითდაზიანების, მუდმივი თვითდაზიანების რეჟიმი. აი ეს არის რეალობა, ისეთი დაავადება, რომელსაც ვერ მკურნალობს ან ვერ მიხედავს ჯანდაცვის სისტემა, ასეთ დაავადებას ადგილი არ აქვს. ერთი თემა არის დარჩენილი, მოწამვლის თემა, მეორეც ეს არის თაღლითობა და ამ თაღლითობას რომ რეალურად გაეცეს პასუხი, ამის საშუალებას სააკაშვილი და მისი გარემოცვა არაძლევს კომპეტენტურ სტრუქტურას. აი ეს ის სურათია, რომელიც დღეისთვის გაგვაჩნდა. ჩაიშალა რა სიტყვა? არ შედგა რა თქვა, უკვე ჩაიშა თქვენ რომელმე დაწარმო. ხო? ბეთს გეკითხები. როგორც გიდა ის რა სტრატეგიაზე ფოტოს ქართული ოცნება და აპირებს ყველა პარტია წარმოდეს ну ახლა ქართული ოცნება თავიდანვე მზად იყო ნებისმიერ დათმობაზე მან თავის კანდიდატურა არ დააყენა და როდესაც კატეგორიული პოზიცია გამოხატა იმ კანდიდატურების მიმართ რომელიც ულტიმატუმის სახით იყო წარმოდგენილი გასაკვირველი იმ წუთშივე დაბრალდა რომ მას იმ თანარჩენი სხვა კანდიდატურებიდან უნდოდა ერთ-ერთი შერჩევა და ეს თვითონ და მოფიქრებული სქემა იყო თუ ამ გზით ვივლით მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ შემილია გავმეორო შეხედულება, რომელიც ჩამოგვიყალიბდა ბოლო პერიოდის განმავლობაში. არანაირი ინტერესი, რომ ეს მოთხოვნა შესრულდეს, 12 მუხლიდან ერთ-ერთი მუხლი, ეს მუხლია, ეს მოთხოვნა ან სხვა ნებისმიერი მოთხოვნა შესრულდეს ევროკავშირისა, ჩვენ ოპონენტებს არ გააჩნიათ. მე ვერ ვხედავ საუკეთესო გამოსავალს, თუ კი მხარე კვლავ გააგრძელებს აი ამ ულტიმატუმით საუბარს, რომ ამ სამი კანდიდატურის გარდა არავინ. გარდა ამისა, მინდა ყურადღება მიმაქციო კიდევ ერთ თემას, რომელიც იმედია თქვენთვისაც საინტერესო იქნება, ვითომ თქვენ დასვით ეს შეკითხვა. არის ეგეთი თემა, როდესაც სამივე კანდიდატურა იქნა წარმოდგენილი, აი ეს არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ შემოთავაზებული, ისეთი შტაბეშტილება დარჩა, მათთან გასაუბრებიდან ისეთი შტაბეშტილება შეიქმნა, რომ სწორედაც მიზანი ეს იყო, მათი განცხადებები წინა დღეებში, როცა კანდიდატურები არ იყვნენ ხელისუფლების ძალის მიერი ცვლილების შესახებ, საერთოდ აი ამ დროებითი მთავრობის შექმნის შესახებ, სახელმწიფო მოწყობის პრინციპული საგარეო საშინაო პოლიტიკის შესახებ, სწორედაც ისეთი იყო, რომ ვერანაირად ვერ მომხდარიყო მათთან დაკავშირებით რაიმე შეთანხმების მიღწევა. ანუ გეგმა იყო ასეთი და ეს გეგმა დღესდღეობით დღესასწაულში რჩება. ნახოთ, იმედია შევძლებთ საერთო პოზიციის გამოძებნას. ხო, ეს ამოვა, რა ეს? თქვენ რომელი მედიიდან ახართ? მე მაინტერესებდა, იმიტომ რომ რაღაც უცებ გავიცნობ ყველას. ხო რა, შორენას ვერ ვერ ჩაანაცვლებს. ყველათ ქართთან ეს იმედი. არის რეალობა ასეთი რა. საერთოდ გინ სასულიერო პირი იყოს, გინ პატრიარქი, ნებისმიერი იერარქი, როდესაც პატიმართან საუბრობს და მას რჩევას აძლევს, რასაკვირველია, უნდა ურჩიოს გაძლიერება, გამაგრება, იმ რეალობის აღქმა, რომელშიც იგი დღეს იმყოფება. არსებობს მეორე გზა,
რომელსაც მემართავენ სააკაშვილის წალეში კეთილის სურველები. რა შეიძლება ცუდად უნდა იყოს. შეინარჩუნე ეს მდგომარეობა, ვინაიდან შენი ჯანმრთელობის მდგომარეობა დღეს არის მთავარი ფაქტორი, რითიც ჩვენ საერთაშორისო პროპაგანდისტულ ველზე ვიბრძვით. რასაკვირველია, აქედან უნდა შეფასდეს ეს და არა იმ კუთხიდან იმ უტიფარი პოზიციიდან, რომელიც პოლიტიკურ ოპონენტებს გააჩნიათ. ყველას არა გასაკვირველია. პატრიარქზე შეტევაც იკითხება ამ დამოკიდებულებაში მისი განცხადების მიმართ. სწორი განცხადება, სწორი აქცენტია და ვფიქრობ უკინაც მოძრაობა. არა მარტო თავის იდეოლოგიების კვალდაკვალივლის, არამედ საზოგადოების ინტერესებსაც ამოიცნობს, ქვეყნის ინტერესებსაც ამოიცნობს და უფრო საინტერესო პერსპექტივას შესთავაზებს ხალხს, რაღაცა შეიძლება გაუჩნდეს წარმატების, გარკვეული წარმატების შესაძლებლობა 2024 წლის არჩევნებში. ეკლესიის და პატრიარქის გინებ აი ამ მიზანს ნამდვილად ვერ მიაღწევა. ოღონდ რა თქვენამდე რა იყო, მაგრამ მოგივიდა მაგ. გეჩქარეთ ასე. ხო. ცენტრალი არსებობს ალგეული განცხადებები, რომელსაც შეიძლება არ მიაქციო ყურადღება და ყველა სიტყვა არ აწონო, მაგრამ ფაქტია, რომ უკრაინაში იბრძვიან ქართველები, რომლებსაც განსხვავებული პოლიტიკური აზრი გააჩნიათ. ვიცნობ ისეთ ადამიანებს, ვინც ზუსტად იციან, რომლებმაც ზუსტად იციან, ვინც სააკაშვილმა სწორედაც ჯარს უღალატა, მაშინ როდესაც დაადანაშაულა ისინი ომის დაწყებაში. სწორედაც ჩარს უღალატა, როდესაც მიატოვა და მათ შორის მიატოვა დაღუპული ჯარისკაცების ცხედრები ბრძოლის ველზე, რომელიც საპატრიარქოს ძალისხმევით იქნა გამოტანილი იმ აგვისტოს ცხელდღეებში. მიატოვა ხალხი, მიატოვა სამოქალაქო საზოგადოება, არ მიმართა საერთაშორისო თანამეგობრობას. გაყიდა ყველაფერი, ისი გაყიდვა შეიძლებოდა და მიყიდა სწორედ რუსეთს. არიან ესეთი ადამიანები, ვინც ეს ყველაფერი იცის და თავისი შეხედულებით და თავისი მწანსით იბრძვის და არ ერთვება იმ პოლიტიკურ დებატებში, რომელიც დღეს საქართველოში საკმაოდ მწვავე ფორმებს იღებს. მე ამ ჯარისკაცს და ნებისმიერ სხვა ჯარისკაცს მშვიდობით დაბრუნებას უსურვებ საქართველოში და უსურვებ, რომ რეალობას შეხედონ. ეს იყო მწამებელთა ფაშისტური რეჟიმის ჩამომყალიბებელთა ჯგუფი, რომელსაც სათავეში ედგა სააკაშვილი. და მან უღალატა ჯარისკაცებსაც, საქართველოს ინტერესებსაც და სწორედაც რუსეთის წისქვილზე ძალუმად დაასხა წყალი. და შედეგად ვიმკით იმას, რაც სამწუხარო ფაქტია. უამრავი ქართველი, ათასობით ქართველი დღეს მძევლადაა საოკუპაციო რეჟიმის ხელში, ხოლო საოკუპაციო ზონები განაპირობებენ საკმაოდ სერიოზულ სტრატეგიულ უპირატესობას რუსეთისათვის ამიერკავკასიის რეგიონში. აი ეს არის შედეგი, რაც სააკაშვილის მმართველობამ მოიტანა. ასე რომ თვალის გახელა საჭირო და სიტყვების შერჩევა. აჰა, დადგათ ხოლმე. როგორ? კი. ეკონომიკაზე გადახვედით, ხო? სამწუხარო რეალობაა, ინფლაცია კვლავ მაღალ დონეს ინარჩუნებს. ეს არის რასაკვირველია გამოწვეული იმ სამწუხარო ფაქტით, რასაც ეკონომიკის სერიოზული ზარალი განაპირობებს. ეს არის გამოწვეული მათ შორის იმ ომის შედეგებით, რომელსაც აგრესიული რუსეთი აწარმოებს უკრაინაში. ეს არის სერიოზული დარტყმები საერთაშორისო ეკონომიკაზე, რომელიც აისახა ყველა ქვეყანაზე, მათ შორის საქართველოს.
ამას უნდა დაოპერესპირო რასაკვირველი ეკონომიკური ზრდა, მოცულობები, ბიუჯეტის შესრულება და მე ვფიქრობ საგანგებოდ უნდა დაოპერესპირო სოციალური პაკეტი, რომელიც მიუხედავად აი ამ პრევებისა საკმაოდ ძლიერია. უამრავი ადამიანი იყო უსახკარო დარჩენილი, რომელსაც არანაირი რესურსი არ გააჩნდა და თავი გადაერჩინა არც ჯანმრთელობის თვალსაზრისით და არც თავშესაფრის მიღებით. უამრავი ადამიანია, ვისაც მუნიციპალიტეტები უხდიან საკმაოდ სოლიდურ თანხას ბინის ქერისათვის და ნებისმიერი ადამიანი ბინაოდ დარჩენილი ღებულობს ასეთ დახმარებას საქართველოსაგან. განსხვავებით იმ რეჟიმის პერიოდისაგან, როდესაც თქვენი პოლიტიკური მეთაურები იმყოფებოდნენ ქვეყნის სათავეში. გასაკვირველია, სისხლის სამართლის საქმე თუ აღიძრა, რეალობაა, რომ ამ პასუხი აგოს, ამისათვის ჩვენების მიცემაა საჭირო. სამწუხარო რეალობაზე გაუსვა ხაზი გურამ აჭარაშვილმა მეც და ნებისმიერი სხვა, ვინც ამ თემაზე კომენტარს გააკეთებს. მე თქვენ უკვე გითხარით, რომ ეს არ არის ფორმა, მეტის ერთმა ადამიანმა მეორეს პასუხი უნდა აგებინოს. ამისთვის სხვა რესურსი და ფორმატი არსებობს. მაგრამ უპრეცედენტოა ის დანაშაული ადამიანების მიმართ, კონკრეტული ადამიანების მიმართ, რომელიც დაუშვეს იმ პერიოდის ხელისუფლებმა, მათ შორის ვანო მერაბიშვილი იყო ერთ-ერთი ლიდერი. ფაშისტური რეჟიმის წარმომადგენლები, რომლებიც გადაურჩნენ სასამართლოს, ან მოიხადეს თავის სასჯელი, გასაკვირველია, განსხვავებული წესით ცხოვრობდნენ, მას მერე რაც თუნდაც დანაშაულისთვის დაწესებული სასჯელი მოიხადეს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის წესი, ანგარიშტორება, არ შეიძლება იყოს ჩაითვალოს დადებითად, მაგრამ ფაქტია სამწუხარო, გაცილებით უფრო სამწუხარო ის ფაქტია, რომ ისტორიის მანძილზე არსებობდნენ ადამიანები, ვისთვისაც ადამიანების მოკვლა, ტრუპების ძებნა, ჩვეულებრივი ამბავი იყო და ამის ერთ-ერთი მეთაური იყო ვანო მერაბიშვილი. აქედან გამომდინარე ფაქტი ტრაგიკულია, არა მხოლოდ თავის დანაშაულებრივი ფორმით, დანაშაულის შემადგენლობით, არამედ ტრაგიკულია ის, რომ ეს მოხდა იმ გარემოებათა გამო, რაც საქართველოს ისტორიის აი ამ სავალალო მონაკვეთისას შეიქმნა. არა, ვერ გაიმიჯნება, იმიტომ რომ აქ ოფიციალური შეთავაზება არ მომხდარა. აქ არ იყო, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს რაღაც ვალდებულება ჰქონდათ კანონით დაწესებული, რომ მაინც და მაინც ის სამი კანდიდატურა დაეყენებინათ. მათ მოილაპარაკეს და პოლიტიკურ პარტიას, თავის დასაყრდენ პოლიტიკურ პარტიას, თავის მოკავშირეებს მისცეს ესეთი შეკვეთა. და ამ შეკვეთის დარღვევა ამ პოლიტიკური პარტიების მხრიდან ჩაითვალა გარკვეული სტრატეგიის ღალატად. და აქედან გამომდინარე ფეხი არ მოიცვალეს თორემ
ماشي راسا جيروي وسائرتو 19 كانديداتوريس داقينيب داقوقلبين اي سامي ماشين انو ايميس تكماميدارو ايسيني ار داقنين ايم شمو تاوازيرول سكيماس ويتوم فورمالورات საერთაშორისო დონეზე საკრაბახოთ თქვენს რომ ისინი კონსტრუქციულები არიან დაეთანხმნენ ამ საყოველთაო შერჩევის ფორმატს გამჭვირვალობას თითქოს რაღაც ეპიზოდები იყო მონაწილეობისა მაგრამ ბოლო მომენტში დადგნენ აი ესეთ კატეგორიულ პოზიციაზე ეს ულტიმატუმი იყო გასაკვირველია იმ პოლიტიკური პარტიების მხრიდან, რომლებმაც გაითვალისწინეს რეიტინგით გაცილებით უფრო დაბლა მყოფი არასამთავრობო ორგანიზაციების მოსაზრებები, ვიდრე ნებისმიერი სხვა რეალობა, რაც საქართველოში ტრიალებს. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ გასაგონათ და ზოგადად ყველას გასაგონათ. დაგეგმილი იყო ისეთი კანდიდატურების შერჩევა და წარმოდგენა ჩემი ხმარწმენით რომელიც ვერანაირად ვერ მოიპოვებდა უმრავლესობის მხარდაჭერას და ამ კანდიდატურებმა და ზოგმა მათგანმა გამორჩეული უზრდელობით ხაზი გაუსვეს, რომ სწორედ ეს სტრატეგია იყო თავიდან ჩადებული იმისათვის, რათა არ შესრულებულიყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი იმ 12 მოთხოვნიდან, რომელიც ევროკავშირს ჰქონდა. ქრისტიანული კაცთმოყვარეობის ნიმუშად გამოდგება მათი აზრით ის, რომ ადამიანს უთხრა, რაც შეიძლება მეტი თვითდაზიანება მიიტანოს, ცუდად იყოს, რომ მე ამათმა პროპაგანდისტვის გამოიყენონ, მათ შორის საერთაშორისო დონეზე, რომ თაღლითობისათვის გამოიყენონ. ეს მათი აზრით ქრისტიანული მორალის რაღაც სიახლოვესა. და არ არის აქ მარტო ქრისტიანობაზე ლაპარაკი. ნებისმიერი ჭკუათმყოფელი ადამიანი პატიმარს მიუთითებს იმაზე, რომ შეხედოს შექმნილ რეალობას, გაუსწოროს თვალი, დაყვეს სამედიცინო პერსონალის შემოთავაზებულ დღის წესრიგს და რასაკვირველია გააძლიერდეს. მე ფიქრობდი კიდევ, რომ ალბათ ჩემი სფერო არ არის, თო, თუმცა ვიტყოდი, რომ მონანიება სწორედ ის ნაწილია, რომელშიც რასაკვირველია მთავარი მორალი ძევს. მონანიების არანაირი ნიშანი როცა არ აქვს, ანეგეთ უტიფარ განცხადებებს აკეთებ, როგორიც გააკეთეს პატრიარქის სამწერებთან დაკავშირებით, ან და განაგრძობ შენი სტრატეგიის განვითარებას, რომელიც გულისხმობს სააკაშვილის ფაქტორის გამოყენებას დესტაბილიზაციისათვის, იმისათვის, რათა ადამიანები შეიკრიბნონ და მოახდინონ ისეთი პროცესების განვითარება, რომელიც საბოლოო ჩანში რევოლუციისკენ წაიყვანს. არარეალური მოლოდინებია. დანარჩენი ყველა განცხადება პატრიარქისთვის მინიშნება და სწავლება იმისა, რას წარმოადგენს ქრისტიანული მორალი, არის უტიფრობა. სააკაშვილმა არ ვიცი, როგორ აღიქვა რასაკვირველია, მაგრამ ერთი რამე უნდა იცოდეთ, აქ გულწრფელობას ადგილი არ აქვს. ნებისმიერ შეფასებაში შეიძლება ადამიანი გამოვიდეს და რადიკალურად საპირისპირო თქვას იმისა, რაც უწერია პატრიარქს თავის წერილში, მაგრამ გულწრფელი იყოს თავის დამოკიდებულებაში. აქ გულწრფელობას არ აქვს ადგილი. აქ არის გარკვეული გეგმა, თაღლითური გეგმა და ამ თაღლითური გეგმის რეალიზაცია ხდება. ადამიანები, რომლებიც სააკაშვილის გარშემო არიან შეკრებილი, არც ერთხელ არ მიუთითებენ იმაზე, რომ საჭიროა მკურნალობა იმ რეჟიმით, რასაც თავაზობს სამედიცინო დაწესებულება. არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ სააკაშვილმა გასაკვირველია უნდა დაიცვას რეჟიმი.
და არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ 2024 წლის არჩევნებისთვის არის მომზადება საჭირო და არა გადატრიალებისთვის, რევოლუციისთვის და დესტაბილიზაციისთვის. ამაშია მთელი არსი. და როდესაც აი ამას ყველაფერს უპირისპირდება კონკრეტული შეთავაზება, რომ რეალობას უნდა ჩახედოს ადამიანმა თვალებში, თვალი უნდა გაუსწოროს რეალობას, მოინანიოს და საკუთარ თავს მიხედოს და დაანებოს თავი ამ პოლიტიკურ ინსინუაციას, რასაკვირველია, ესეთი მოწოდება მათთვის არათუ მიუღებელია, არამედ რაღაცა ტოქსიკურიც არის, როგორც წმინდა წყალი, ესეთი უწმინდური ადამიანებისათვის. განკაცდას ვერ აქ პოლიციის გაცხადებას მე ვერ ვიტყვი რომ გამკაცდა, მაგრამ მასშტაბი გაიზარდა. ჩვენ ნახეთ არაერთი ავტორიტეტული გამოცემა, სადაც ერთი და იგივე სათაურით, ერთი და იგივე ფოტოთი და ერთი და იგივე შინაარსით რუსაკაშვილი მოწამულია გამოქვეყნდა სტატიები. რასაკვირველია, ეს არის უდიდესი თაღლითობა, საერთაშორისო ზონის თაღლითობა, განსაკუთრებით მოწამვლის თემასთან დაკავშირებით, რომელიც ემსახურება კონკრეტულ სტრატეგიულ გეგმას. რაც შეეხება მაკფოლის პოზიციას, ის ცნობილი იყო. მაკფოლი არის დღეს უკრაინაში თანათავმჯდომარე გარკვეული კომისიისა, რომელიც ადგენს წინადადებებს, თუ ვის უნდა დაუწესდეს სანქციები. მაკფოლის პოზიცია ცნობილია. იგი ამ სტრატეგიაში, აი ამ თლიანად, აი ამ გეგმაში მონაწილეობს აქტიურად. მან კონკრეტულად გააკეთა განცხადებები, რომ ბიძინა ივანიშვილი კიდე სხვა პირები უნდა იყვნენ დასანქცირებული. რასაკვირველია, ეს გულისხმობს სანქცირებას სხვადასხვა პროექტების, მათ შორის თუნდაც ადრენალინის თერაპიის ცენტრის, საერთაშორისო უნივერსიტეტის და უამრავი სხვა პროექტის. ეს მისი პოზიციაა ესეთი. და ამ განცხადებაში იგი სააკაშვილის კიდევ ერთხელ მოუწოდებს ამ თავის განცხადებით, რომელიც სტატიაშია ჩამოყალიბებული, კიდევ ერთხელ მოუწოდებს, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვას და რაიმე ნაბეჯი არ გადადგას იმისაკენ, რომ რეალობას გაუსწოროს თვალი, იმკურნალოს, გაყვეს ექიმის რჩევებს და დაანებოს თავი პოლიტიკურ თაღლითობას და სიმულაციას. რასაკვირველია, ეს ორი აზრი და ეს ორი პოზიცია ერთმანეთს მუდმივად დაუპირისპირდება. მაკფოლი კონკრეტული პოზიციის გამომხატველია. არა, მე გამ დრო მაქ და თუ გნებოთ კიდე დავსვათ კითხვა. თუ თქვენ არ გვეთქვით, რომ თანმობელი ვარ. წადი, წადი. მე ამ თემაზე გეპასუხე, თქვენ მოგეწონათ ჩემი პასუხი, თქვენი იმისთვის ვარგოთა და კიდე კიდათ ახლიდან წამოიწყოთ. კი ბატონო, გეტყვით რა, რაც განმარტებული იქნა და სავსებით საფუძვლიანად იყო განმარტებული, რასაკვირველია, ამდენი ხალხის შესვლა, ათასობით ადამიანის სტუმრობა კონკრეტული პატიმრის პრივილეგირებას უსვავს ხაზს, როდესაც სხვა პატიმრებს ამ შესაძლებლობა არ გააჩნიათ. სააკაშვილი ვერანაირად ვერ მოხდება იზოლაციაში, ვინაიდან ოჯახის წევრებს, ადვოკატებს, ექიმებს აქვთ სრული წვდომა მოინახულო. მათ შორის შეთავაზება არის ესეთი, რომ ნებისმიერი ქვეყნიდან, ნებისმიერი ორგანიზაციიდან, ნებისმიერი პოლიტიკური შეხედულების ადამიანი, სპეციალისტი ჩამოიყვანონ სამედიცინო შემოწმებისათვის. თუ კი ამის საჭიროება არსებობს, ასე რომ არანაირ იზოლაციაზე საუბარი არ არის.
მაგრამ ამას დაავადე კიდევ ჩემი აზრი და ეს ჩემი აზრი ასაკურველია გაზიარებულია ბევრი ადამიანის მიერ. ასეთ ვითარებაში, როდესაც სააკაშვილის ჯანმრთელობის თემით და მისი მოწამვლის თემით მიმდინარეობს სპეკულაცია, რასაკურველია კონკრეტული გადაწყვეტილებების მისაღებია. ბევრი ხალხის დაშვება, მე არავის არ ვაბრალებ, რომ ისინი მიიღებენ რაღაც სუდ საქმეში მონაწილეობას, მაგრამ ელემენტარული წესი მოითხოვს იმას, რომ სააკაშვილის მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა იყოს საგანგებო ყურადღების ქვეშ. ეგ ერთ. მეორე, ფსიქოლოგიური გავლენა ადამიანებისა, პოლიტიკოსებისა მასზე, როგორც პაციენტზე, ამ შემთხვევაში ვივამედის პაციენტზე, არის უარყოფითი. ჩემი აზრით, მუდმივად მოწოდება იმისაკენ, რომ მისი ფაქტორი, მისი ჯანმრთელობის თემა არის რევოლუციის წინაპირობა, რასაკვირველია განაპირობებს გარკვეულ პოზიციის ჩამოყალიბებას, მათ შორის პაციენტი სააკაშვილის მიერ, პატიმარი პაციენტი სააკაშვილის მიერ. ასე რომ პოლიტიკური თათფირების ჩატარების რესურსი და საშუალება თუ არ ექნა, ეს სწორედაც სააკაშვილის საუკეთესო ინტერესებშია ჩემი აზრით.